Чему, Александре? Чему поисит асакшиват? Рад шеит леба меди? Хай, чилдеба шеха, че и батони мергидо. Фурор тепи, минералули цклеби, калакши була оба девочка гида. Сем, сем чилдеба. Сем. Хе. Рад хэка. А, арци? Ха. מה תיתן לי תחי של זכור? ארגי משל סייר אסור לדגיל לבית. איגמן, מתחיס מצוול עד מושאו. מה תלעת? חודה, איגמן שימו וואנות, זכור אלה בסדר מסתעותה. ארגי כסור. שנחלה, תאורה סווית לעבר. מצאנו כבר תאורה. אי רובר תאורה, דה. איתכו ברוצה, חברת מה תאורה אמפרד משק נגדת. כבר אבו. ברגי שנסתם הקצה סגנאי. אהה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 
ფავორიტი არა, იმდენმე მაგის ფავორიტი. არა, არ არის ეს რა, ალექსანდრე, არ ხდება ეგ. ალალ მათალი კაცი მიჩაგრები თვალდახელშუა. ოხმე, ოხმე იმ ბებიაქას რა უთხარი, შენ რო ჭიტი მოგაჭრა და კედელს რო არ შემოგანახცა რა. გაგიგონიათ ხო? ბუზმა უთხარი და ხოლმე. ძალიან ხო. შენ ჭიმს თავი გაანებო. აი, კარგად. მოიცადე. მოიმე. რა მითხარი, რა მითხარი, ვინ არა გაჩამოწო? ბუზმა მეთქი თუთკარი მეთქი. შენ და თანაც აი როგორ ვიცი? დიდი აი წვანი. თქვენ უთკერები ხართ, რა ფიქრობთ მომწრიდან? მე არავანო. ადამიან. აი ეს. აჰა, ეს ბუკა ფუტკარია ეს. აი, ნუ გეშინია. შენც კარგი ფუტკარი ხარ, მაგრამ რა არიცი? აბა, შენ ცოტა სხვანაირი ფუტკარი. როგორი, აბა როგორი? როგორი და აი? გეშის ფუტკარი. აო! ცხოვრობდი არა? აა, იმის დროს. იმის დროს ხო? მერე? ხო, ხო. ე? და და და. ნუ მოგაქვს თავისი მარტივის წამებული. რა თქმა უნდა. ბოთუმი მას დროს იყო კონტრაბანდის ბუდე. მართლა. ყველა მიცეს, ეგო ვისაც გინდა დიდი. მერე? ო და შეცი ბუდეში დებდი კვეცხს. აი მერე იყია. კაცმა, კაცი, რატო მოკლაო? აი ეს კაცა უნდა უყვება. შენი ხაჩის კიდა ბეშენი. ტრეში ცხოვრობდიო, ტრეში რა უნდა შვილო სოფოხოე? მოკლა, მოკლა. მოკლა, დიახ, მოკლა. დიახ, მოკლა. ვინ არის და გადავე კიდა? შემოაბლება ერთი იქნება. გამანებ ეხა თავი. დი ალექსანდრე, გამანებ თავი. მართლა უნდა მოკლა თლაითა ძე. მიდი მომდივარ. რაი, ოთხს რა მოგივიდე, დასჭირდი. შენ რამდენიანი ძოხა? ეგრე ადვილი გონია ნიკონა. მაშ. ხორება ვარ უნდა შეგაჩინოს ნიკა. და მართალი უნდა იყოს საკუთარ თავთან. მაგრამ ხირათ ეს სორი ერთად არ გამოდის ხო? კარგი ადამიანი ხარ, ალექსანდრე. აი კაგელიც რომ იყო, ბაბში მაგარი იქნებოდა რა. ვინა გოგო მე? აბა მე, კაცო, აი მიყურეკლა, ჭიჭაპელი. ვა, ესე ქართველიც არა გოგო. და ბატონო, მე ქართველიც არა ვარ. აჰა. არა, ის მაინც მითხარი, რომ ეს სასაფლაოს ეკუთვნი, თორე აი თქვენთან იყო. სად, სად? აი თქვენთან, თვარეზე ხო არ დავიმარხები რა. ჯარეზე მიწები საშუქრად ვიყიდება და სამარხად არ გამოდგებოდ რა. კარგი, მე მაინდები ჯენი. არა, ეს кай ხო? ჩინჩა, ელი, ბატონო რუბე, ჩინჩა, ელი. გაი გო გო. აგა ძანდებოდეთ ბატონ ალექსანდრე. ბარბარა. სახელოს ნოზე მინდა უარი თქვა. ხო? არავითარ შემთხვევაში. თან მიგვიდეს მე ახლა ამას საუბარობთ არ მცალია. ხმა წავიდა და ჩამოფრდი. ახაც დიახ და ფოფიას გადაეცით რო მობილიზაცია. მე რეგენტებს ის ფილ რეგენტებს ინე. აი ძიეთ კაცო, საძრავოს მოიფოთ. ყველა საერო ძალა. აი ეს. ალექსანდრე.
ალექსანდრე! რამდენ ბოლი ციცხელი გამოდი ვიცი სახლში რა პატიო? არაფერს დაგიშავე, ბატონო. შენი წინ გამოდი რა. ალექსანდრე! ბანიშკა გაიციემ! ვიცადე რა მე შენი ასლი დაკერე, ცეკვავ თუ. გაიციე კასო! გამეიდე, გამეიდე, გასწნა თავი. ხაი მე შენ ახავ შეგი. შენ რა შეკეთებ? ჩემ ალექსანდრეს ბიძულ ცოცხს კარზე ურტყავ თუ რა? ვაი მე რატომ რისკი არ ეხავ? გაიციე შენ ახახედა. შენ დაფიქებ ეს რა? ვაი ბაბა და შენ და რა საგებს? ვაი დილობი პიცარი ბუჩოკი და გაჩდები. შენ პური არა შამე? ჩემ პურსა ჩანდ მირი მესა. სალი მისმინე აი ხლა ანი და კაცო გახდარი ხა შენ ჩემ რაც აი ამათი კედლის მშენებლობას მისმე ო გორი ნაგავი ქვიშა ყველაფერი ტველი დაიყრება სულ შენი გასატანია ეგა ეზოთან შეუბედულო ვაიმე რას მეუნები ვაიშა აბა უნდა დაგაოს იმათმა დაღაროს არე დაგაოს აბა ხამდე როგორი კაცო ვაი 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 მაგრამ იმაშინე შეხოიზე ნაგაი შემი საქმე არის დაგვი საქმე ზარმასობის ნაცვლად რა ვარი ადერე გოგხარი სარესო დვარი აბერე მადლობა ვანიშკა მადლობა სარესო დვა მარა სარე კი არ არის სოდო აბა სოდო შენ არის მენი ნოღავა იყო 50 ღარი უატაკ მომსა ვაიმე გაბაჭო მამიშკა სარე Ha ha ha!
ساتقالی زاغرینا ساتقالی باربارا رو گایی گب ساده تو میلیه آرسی ساره گیه خود ساره اردی تو کمیس بودی ایخا شه ساوت گیجورا گیر بیرخا ساتا ساتا ایسی نخواه ایگر شیابا شیابا Пожалуйста. Попьете.
და ეგრე იყოს რა თან მადლობა არაფერს და რა არ მარტავს გამარჯობა ქალბატონო ფოფია. დაიმარჯოს. ქათული არჩანოს ვაკიდე? როგორ ატყო? ხო. ძალიან მერიდება ის თქვენიც. ბატონ ივანოსიც, მაგრამ мама ჩემი ამბობს, გაიტაცე გამოუსწორებელი კლაუსები და ხულიგონიო. ო, და საერთოდ დასაჭერიაო. კი. მეგეთები. არსებობა არც მეგონა. მამა შემატა. მამა შემატა. დამაცადეა ხო? ის უცუტ ეგრე თქვა. მამა საქრა უნდა პოპია შეგეკითხება. გამარჯობა რა გინდა? ანუ ეცა ხო ვანიკა გასაშენდა. რაი და რა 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 თავი მე ეგრე დახეთქოს. აა ალექსანდრე, შე დიდი ხელი არის. მე რო უფრო კარგად არ დახეთქოს? არა, იმას კაი თაი არის. ლამაზი თაი არის. უყვარს არის. კარგი გოგო ხარ შენ, სარე, კარგი. ო, კაი გოგო არის. ლიანი. შქვიანი. ლამაზი. ლამაზი? ჰა. მაგრამ ქალი რაც არ უნდა შქვიანი იყოს, ხო? ცხოვრებაში ერთხელ ისე სულელურ ნაბიჯს გადადგას, რომ აი, არ ვიცი არ ვიცი. არიაბა შენი ქმარი? შენი ქმარი? ჟარჟა ვაიმე რაი ვანე ხელი არ მოხიო არაში მართლა იყო ვიმე მე გუთის კასე ესე მოხრა ვაბშე ხელი არ მოხიო არა არა ხარ დასო შენ ხელი როგორ მოხიო მოხიო შე ვაიმე ხარი წალი უნდა მოიცა მოიცა ხლავე ნინო მიდი წყალი დაალევინე მარტო წყალი უშველისა მიდი დალია მიდი დალია სარჯა მერტვეში გარკავას. კარგი, ხო? სარი, ხარი! სუდი, სარი! სარი, წყალია. სარი დალი აღარ ისინი. ვაიმე, ეხა კორსილი უნდა გააკეთო. სარი და! ნაკერე, ჩულორე, დემაშალოვენა. Hey!
Hey, master.